გავაგრძელოთ თეოდორე სტუდიელის სწავლებების კითხვა და დღევანდელი საკითხავი არის შემდეგი. პირველ შვიდეულისა ოთხ შაბათს ვნებათა მოკვდინებისა და სულიერი სამკალის შესახებ. გვაკურთხე მამაო, ძმანო და მამანო, დედანო და დანო, მარხვის ეს მოახლოებული ჟამი არის დრო ოფლისა და შრომისა, ხოლო საზღაური გვირგვინი და სულიერი მადლი. როგორც ამ ხილული და ამ ქვეყნიური შრომისას ადამიანი თავის საქმეზე გადის და დილიდან საღამომდე შრომობს, თავიდან მოსახნავად და ეკლებისა თუ ყველა სახის მავნებლისაგან ყანის გასაწმენდად, შემდეგ თესლის სათესად და როდესაც მოახლოვდება მკა, თავს მოლხენების უფლებას არ მისცემს, სანამ სრულად არ მომკის და გალეწავს ნაყოფს კი ბეღელში შეინახავს. რა შეიძლება ითქვას, თუკი ხორციელ შემთხვევაში ასეა, განაუფრო მეტად არაა საჭირო სულიერი იგივე სახსრულება, რადგან ჩვენც თესვა და მკა გველოდება, როგორც ნათქვამია მოციქულის მიერ, რომელმანს თესოს რიდობით, რიდობითსა მოიმკოს. Da რომელმანს თესოს კურთხევით, კურთხევითსა მოიმკოს. Da უფალი მოწაფეებს ეუბნება, არა თქვენი ტყვითავით არმედ ოთხა თვე არიან და მოვალს მკაი. Აჰა ესე რამე გეტყვი თქვენ, აღიხილენი თვალნი თქვენი და იხილეთ ყანები. Რამე თუ სპეტაკ არიან აწვეს სამკალად, და მომკალმან სასყიდელი მიიღოს და შეკრიბოს ნაყოფი ცხოვრებად საუკუნოდ, რათა მთესვარსა და მომკალსა ერთბამათ უხაროდეს. აი განახეთ, თუ რა არის თესვა და სულიერი მკა. ჩვენ სულიერ საქმეზე გავიდეთ, რომლისთვისაც მოწოდებულნი ვართ. თესოთ მარხვა, ლოცვა, ცრემლი, ფსალმუნება, მუხლმოდრეკა, მშრალი ჭამა, ხმელზე წოლა და ყველა სხვა ღვაწლი, რათა ნაყოფი შემოვიკრიბოთ. თუმცა არა ხორციელი და წარმავალი, არამედ სულიერი და საუკუნო სიცოცხლისათვის დამტკიცებული. სიწმინდე, სიყვარული, სიხარული, სულგრძელება, მოთმინება, სიმშვიდე და ყველა სხვა სათნოება, რადგან ესენი არიან სულის ნაყოფები, რომელთა გონიერად გალეწვა და შეკრება არის საჭირო. ეს ნიშნავს, რომ სიკეთე ბოროტ შეურევნელი იყოს, როგორც ჭეშმარიტის სიყვარული არის უვნებო. კეთილი შური კი არა ძმის მიმართ მტრობა და შურია, არამედ უფრო მეტად სურვილი აღესრულოს ნებაი ღმრთისა. კეთილი სათნოი და სრული, როგორც დაწერილა. ხოლო თუ კი საჭიროა ამგვარი ნაყოფი ბეღელში შეგროვება, რა უნდა იყოს სხვა, თუ არა სიმდაბლის მიერ შენახვა. როგორც ამბობს უფალი, რაჟამს ყოველივე ხო თქუთვით არმედ, მონანი ვარ თუ ხმარნი, რომელი თანა გვედვა ყოფად ვყავთ. ესევე მოციქული ამბობს, რაი გაქვს, რომელი არა მიგიღებიეს, რაისა იქადი, ვითარცა არა მოღებულსა. მარხველი ადამიანი დგას საფრთხის წინაშე, იმისა, რომ აი ამ ღვაწლს საკუთარ თავზე მიიწეროს. აი რომ მას შეუძლია და ამას გვახსენებს ზუსტად სახარების სიტყვებს ღირსი მამა, რომ რაჟამს ყოველივე გააკეთოთო და რაჟამს გამოგივიდეს ადამიანს ეს ღვაწლი, თქვიო, რომ მონა ვარ უხმარი, ანუ მონა ვარ უგულისხმო, უცოდინარი, მე რაც მევალებოდა, ის გავაკეთეო. ანუ ქრისტიან ადამიანს ეს ცხოვრების წესადა, ეს გვევალება ჩვენ. ეს ამას რამეს ისეც კი არ ვაკეთებთ, რომელიც ჩვენ, ისე იგი, ვიღაცისთვის ვაკეთებთ. ეს არის ჩვეულებრივი ცხოვრების წესი, ეს არის ჩვეულებრივი ქრისტიანის ცხოვრების წესი. ამიტომ უნდა ვთქვათ ასეთი რაღაცა, რაც მედვა, რაც რისთვისაც მოწოდებული ვარ, ის გავაკეთეო. და აგერ მოციქული აიძახისო, რომ რა გაქვს ისეთი შენ, რაც არ მიგიღია. სიცოცხლე, რომელიც გაქვს, ეს ხო ღმერთმა მოგცა. ძალები, რომელიც შენ გაქვს, ესეც ხო ღმერთმა მოგცა. ანუ ნუ იქადიო, რომ შენი გაქვს რამე. ღმერთვავე მოგცა და ღმერთს მიუძღვენი და აი ამ მარხვაში ადამიანი ღმერთს უძღვნი ამ ყველაფერს. ეს შრომა და მკა არა ორ-სამ დღეში შეიმჩნევა, ძმებო, არამედ დიდი ხნის შემდეგ, ჩვენი ცხოვრების დასასრულს. ხოლო მომავალში იქნება რა ჩვენი ცხოვრების შესაბამისი, როგორც ერთი ისე ჩაითვლება,
რადგან იქ დასასრული არ არის, იქ თითოული თავისი შრომის ნაყოფს შეჭამს. იქ ჩვენ მის წინაშე ვიხარებთ, რომელიც თავისი საუკუნო ძალით მეუფებს, ოღონდ ნუ გავზარმაცდებით, ნურც მოვიწყენთ, ნურც დამძიმდება ჩვენი გულები, შვებითა და მთრალობით და ზრუნვით ამით სოფლისაითა. როდესაც მოვაკვდინებთ მიწიერ სხეულს, სიძვას, უწმინდურებას, ვნებას, ბოროტგულის თქმას, ანგარებას და სხვა უარყოფით ვნებებს, როდესაც მორჩილების უღელს გულს მოდგინეთ ვიტვირთავთ, ყველა ბრძანება აღვასრულოთ, ერთმანეთის ყველა სიმძიმე ვიტვირთოთ, რათა ამგვარად წერილის მიხედვით ქრისტეს ჯული აღვასრულოთ. ნეტარია ვინც ღვთის შიშის გამო ყველაფერს უგულებელს ხობს, ნეტარია ვინც უფრო მეტად დაიხარჯება, რადგან სადაც უფრო მეტი შრომა, იქ გასამრჯელოც უფრო მეტია. და ვინ შეურაცსა და უდარეს მსახურებას აირჩევს, უფროსობასაც ის მიიღებს, უფლის სიტყვის ამებ, რომელსა უნდეს დიდყოფაი თქვენ შორის, იყოს იგი ყოველთა მსახური და უკანასკნელ, და რამე თუ ძეკაცისა არ მოვიდა რაითამცა იმსახურა ვინმესგან, არამედ მსახურება და მიცემა სულითვისი სახსრად მრავალთა. აი, ნათქვამიდან ნაჩვენებია, რომ ჩვენს წინაშეა თესვა და მკა მუდამ და ყოველთვის, ხოლო განსაკუთრებით ახლანდელ მარხვაში, მაშ თესოთ ძმებო და დებო, მოღვაწეობის თესლით, ცრემლით და სათნოების ნაყოფი გულს მოდგინეთ მოვიმკოთ. ვინც ასწავლის, სწავლა, ვინც ხელმძღვანელობს, მონდომება, ვინც მართავს, მართველობა, ვინც მსახურებს, მსახურება, ვინც მორჩილებს, მორჩილება, ვინც დაყუდებულია, დაყუდება, ვინც ლოცულობს, განუბნეველი ლოცვა. ყველაფერი ყოველივეში ძალის შესაბამისად იცნობება. როცა ხორციელად მშრომელნი გულს მოდგინეთ აკეთებენ საქმეს, ხოლო ჩვენ სიზარმაცი და უგულოდ ვეკიდებით სულიერ მონდომებას, ცუდია. როცა ისინი გაუფლიანებულები თავს არ დაანებებენ საქმეს, ხოლო ჩვენ გავზარმაცდებით და მოვიწყენ სათნოებათა სიმტკიცითა და საღვთო მოღვაწეობის წინაშე, რომლის გამოც ცათასასუფეველი ელოდებათ უფლისთვის დამაშურად, ზოგიერთ საუკუნო ცხოვრება, ზოგიერთს გამოუთქმელი სიხარული, განაშესაძლებელია რაიმე დიდისა და სასურველის მოპოვება უგულოდ და მშრომელთა მიერ, ამიტომ საჭიროა გამოფხიზლება და წამოდგომა, რადგან დროებითი და განხწნადი სამკალი კი არაა ჩვენს წინაშე, არამედ უხწნელი და მარადიული, რათა ჩვენთვისაც შესაფერისი იყოს თქმა: ნაშრომი ხელთა შენთა ისჭამო შენ, ნეტარი იყო და კეთილი გეყო შენ. ნუ რა ვინ იტყვის, უძლური ვარ და არ შემიძლია სულიერი სამკალის მკაო? შესაძლოა უძლური იყო ხორცით, მაგრამ არა სულით. თუ კი გსურს, კეთილი საქმე შეგიძლია. ცრემლი გაქვს, სინანული გაქვს, მობიერება გაქვს, დაცული გონება გაქვს, სიმშვიდე გაქვს, სიწმინდეც გაქვს, რომელიც აღმატებულად საყვარელნი არიან ღმერთისათვის. ხოლო თუ კი უძლურების გამო მარხვა, ფეხზე დგომა და მუხლდრეკა დიდხანს არ შეგიძლია, ზემოთ ნათქვამი დაიმახსოვრე და ცხონდები. ნუ რა ვინ იტყვის, ფეხი დამიცდა და წამოდგომა არ შემიძლიაო? შენ მხოლოდ მოისურვე და წამოგაყენებს ის, რომელმან იგი აღადგინის ქვეყანისაგან გლახაკი და სკორეთაგან აღამაღლის დავრდომილი. ნუ უკვე რომელი დაეცეს და არ აღდგესა, ანუ რომელი მიიქცეს, არა მოიქცესა, ცხოველ ვარ მე, იტყვის უფალი, არამნებავს სიკვდილი ცოდვილისა, ვით არ მოქცევა და ცხოვრება იმისი. მაშგანა რა ჯეროვანი მიზეზი გექნება, ანუ თუ სიტყვის გების საბაბი, განა ყველას მცნებათა გულს მოდგინებით აღსულებასა და აღთქმულ სიკეთეებთან მიახლოებას არ გვიბრძანებს? აი მაგალითად, ჩვენ წმინდა მამები გაისარჯნენ, სთესდნენ და მოიმკეს და მარადიული სიცოცხლე თავიანთ ბეღლებში შეინახეს. ახლა კი სიხარულში არიან და იმ დიდი დღის დადგომას ელიან, როდესაც მზესავით გამწყინდებიან. გემუდარებით, ძმებო და დებო, ამ ნეტარებათაგან ნუ გავუცხოვდებით და ნურც მცირე, არასანდო და დროებით მოსვენებისათვის და სიამოვნებისათვის გავლევთ სიცოცხლეს, რათა მარადიულად არ დავისაჯოთ. არამედ რამდენათაც შესაძლებელია, წმინდა და ქებულ მამათა კვალზე შესადგომად ვიშრომოთ, ყველაფერი ვიტვირთოთ, ყველაფერი მოვითმინოთ, რათა ცათასასუფეველი დავიმკვიდროთ ჩვენ უფლისა იესო ქრისტეს მიერ,
რომლისაც არის დიდება, თანამამიდა სულიწმინდით ურ აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. Სამი რამ შეიძლება გამოიყოს. Პირველი, მარხვაში როდესაც მოღვაწეო საკუთარ თავს არ მიაწერო არაფერი და თქვა რომ მე ვარ მევალება ეს როგორც ქრისტიანს დავაკეთებ, ამაზე არავინ მადლობას არ გეტყვით, არამედ ეს არის ჩემი საქმე ყოველდღიური. Ძალიან მნიშვნელოვანია რომ იმას ვისაც არ შეუძლია ფეხზე დგომა, რაღაც ესე განხანგძლივად ისე იგი ან ჭამის ჭამასთან დაკავშირებული პრობლემა, ჩვენ გვაქვს უამრავი შესაძლებლობა რომ გამოვიყენოთ ეს გონების გასუფთავება, ლოცვაში სიმარდე, მოკლედ ადამიანებთან დამოკიდებულებაში სიმშვიდე. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი და მესამე არის ის რომ ჩვენ ამ წუთისოფელში ამის გამო არაფერს მოველით. Ანუ გვახსოვდესო, ჩვენ ახლა ვმარხულოთ, მაგრამ ჩვენ არა ვართ ჰედონისტები და არ ვიძახით, ახლა მე ვიმარხულებ და რაღაც ვიმარხულებ, ძალიან კარგად ვიქნები აქ, ამ წუთისობელში. კარგად იქნები, მაგრამ როგორ იქნები, იცით? ამ ისეთ თვისებებს შეიძლება ეს წუთისობელი ვერ წაგაქცევს. Ანუ რო ენდომება, რომ ანუ მრისხანებაში ჩაგაგდოს, ვერ გაგარისხებს. Სიმშვიდე გექნება, სიყვარული გექნება. Şinagani harmonia, şinagani tgradoba gekneba amas adamians da sulieri zalebi. Ai es aris chveni marxvis mtavari mizan. Da ara ubralot ak bednieriba ro ragats amtsutisobashi kargat viqot, aramet qvelaze mtavari, rogorc bzana girsma mamam ro movelit maradiul chkhorebashi. Or sam dgeshi shedegi ar dadgeba. Es shedegi bolos ikneba, rodesats adamiani gardaitsvleba tsatasasupeulisatvis. Mertma. Dalotsvili, dghegzeli da gakharebuli gamqopt.